Rodis დასრულდება ისტორიული პარკის რეაბილიტაცია გორში. Სკვერის სამ წელზე მეტია ადგილობრივებისთვის დაკეტილია, გახსნის თარიღი კი რამდენჯერმე გადაიდო. ოპოზიცია კორუფციის ნიშნებზე საუბრობს, ნაციონალურ მოძრაობაში ამტკიცებენ, რომ გახარჯული მილიონების მიუხედავად სამუშაოების დიდი ნაწილი ისევ შეუსრულებელია. Rodis გაიხსნება სკვერი, რომლის რეაბილიტაციაზე 10 მილიონი ლარი დაიხარჯა და რა ვითარებაა ადგილზე. Თემის დეტალებით გიორგი ახალკაცი გვერდება პირდაპირ ეთერში. Natia განსაკუთრებული აგრესიით დახვდნენ ჩვენს გადამღებ ჯგუფს გორის კულტურისა და დასვენების პარკში, რომელიც უკვე 3 წელია დაკეტილია რეაბილიტაციის მიზნით, თუმცა ერთი შეხედვით ჩანს, რომ სამუშაოების ნაწილი კვლავ შესასრულებელია, სწორედ ამიტომ გსურდა ჩვენ ახალბაღის ტერიტორიაზე შესვლა, რათა დაგვეფიქსირებინა იქ როგორ მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები. მე ვთხოვ ოპერატორს პირდაპირ ეთერში გაჩვენოთ თუ რა მდგომარეობა არის ახლა. ხედავთ, რომ ახალბაღის ნაწილში საერთოდ არ მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები და შეიძლება ითქვას, რომ ეს პროცესი შეჩერებულია, თუმცა აქ მყოფები გვიმტკიცებენ, რომ სხვა ნაწილში ეს სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს და ოპოზიციის განცხადებები იმის შესახებ, რომ ახალბაღის პროექტი ჩავარდა და მილიონების დახარჯვის მიუხედავად სამუშაოები არ მიმდინარეობს, უსაფუძვლო არის. ჩვენ არაერთხელ გვინახავს ხელისუფლების მიერ გავრცელებული კადრები. Სამთავრობო პრესსამსახურები ავრცელებენ ხოლმე იმ კადრებს, სადაც რეაბილიტაცია მიმდინარეობს ახალბაღის გარკვეულ ნაწილში, თუმცა დიდი ნაწილი კვლავ არის დაუსრულებელი და როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, ეს არის კორუფციის შედეგი. ისინი ფიქრობენ, რომ უნდა დაინტერესდნენ ამ საქმით საგამოძიებო უწყებები და პასუხისმგებელი პირების პასუხისმგებლობა უნდა დადგეს. ჩვენ როგორც გითხარით, ცოტა ხნის წინ ახალბაღში საკმაოდ აგრესიით დახვდნენ, არ გვაძლევდნენ საშუალებას, რომ გადაგვეღო აქ არსებული ვითარება. მოგვიანებით მთავარ არხთან კომენტარი გააკეთა სამუშაოების ხელმძღვანელმა. ახლოს მოდი. 80% დასრულდა. დაურეკევ 29. არავის არ უშვებ, დაკეტილია პარკში, მიდის რემონტი. Რა შუაშია თქვენ რა განსხვავებული ბრძანდებით მოქალაქისგან, სხვა მოქალაქისგან თუ რა არის? მოქალაქეებს აინტერესებს რა მდგომარეობა. გაბრძანეთ გარს. როდის გაიხსნა? გაბრძან, როცა დამთავრდება? როცა დამთავრდება, გაიგებთ. 2 წლის წინ უნდა დასრულებული. კი, მან ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. რა შეიცვალა? და პროექტი მთლიანად. თითქოს აქ ამას შადრევანი შეიცვალა, ბოლოს დაემატა შადრევნის პროექტი და თითქმის დასრულებულია, ანუ ჩასხმულია, გამზადებულია, ტუმბოები დაყენებულია და მოპირკეთება უნდა და ასე შემდეგ. ანუ ჯერჯერობით არის სვადა. ეხლა რატო გაიგვა და რამდენჯერმე გადაიწია? რატომ, ну, მაგას ბევრი მიზეზია. ანუ კიდე შეიძლება გადაიწიოს. არ ვიცი, წესით რა, ეხა არ ვიცი ამ ეტაპზე როგორ იქნება ბოლოს, ანუ კიდე რაღაცები დარჩა აქ, მიწა რაღაცები, მაგრამ შენებლობა რაც იყო, თითქმის ყველაფერი ბოლოსკენ არის, ღობე, შადრევანი, ასე შემდეგ, რაც ცოტა გვიან შევიდა ცვლილება რაზეც. დარჩენი მიდის ჩვეულებრივ. ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ საქმე გვაქვს ქართულ ოცნების უამრავ სხვა კორუფციულ გარიგებებთან ერთად, აქაც დიდ კლანურ კორუფციასთან შესაბამისი ორგანოები აუცილებლად უნდა დაინტერესდნენ ამ საკითხით, უნდა მოხდეს საფუძვლიანი გამოძიება და აუცილებლად უნდა დაისაჯონ ის პირები, ვინც არიან ამ საქმეში გახოვილი, ამ დიდ კორუფციაში და ხალხის ფულის მითვისებაში. გორის ისტორიული პარკი 3 წლის წინ დაიკეტა რეაბილიტაციის მოტივით. მსოფლიო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება ეს პროექტი, რომლის ღირებულებაც გახლავთ 10 მილიონი ლარი. როგორც მუნიციპალური განვითარების ფონდში მთავარ არხს განუცხადეს, სამუშაოები უნდა დასრულდეს 15 ოქტომბერს, თუმცა როგორც მოისმინეთ, ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს სამუშაოები ვერ დასრულდება 15 ოქტომბერს, იქიდან გამომდინარე, რომ დიდი ნაწილი კვლავ არის შესასრულებელი. აქ გეტყვით, რომ სამუშაოებს ასრულებს კომპანია კომპანიის 100%-იანი წილისმფლობელი გახლავთ თორნიკე ჭკადუა, რომლის ოჯახიც გახლავთ ქართული ოცნების შემწირველი.